საქართველოს რუსულ ენერგოგიგანტთან ინტერაუსთან 66 მილიონ დოლარიანი არბიტრაჟო დავაწააგო. დავა 2017 წლიდან მსოფლიო ბანკთან არსებულ საერთაშორისო საინვესტიციო დავების მოგვარების ცენტრში მიმდინარეობდა. საქმის დეტალებს გიყვებით რამდენიმე წუთში. Თავრობა ინვესტორებთან დავებში გადასახდელი კომპენსაციების ზრდას ვარაუდობს. Ფისკალური ანგარიშის მიხედვით მოსალოდნელია სასამართლო დავებზე ფაქტობრივად გადახდილი თანხების ზრდადი ტენდენციის შენარჩუნება. Reidan განსაზღვრულ მედიკამენტებზე რეფერენტული ფასების სისტემა ამოქმედდა. Ფარმაცევტულ კომპანიებს 31 იანვრამდე ჰქონდათ ვადა, რომ ჯანდაცვის სამინისტროსთვის უკვე განსაზღვრულ რეფერენტულ ფასებზე შენიშვნები გადაეგზავნათ. Დეტალებზე რამდენიმე წუთში. Ianuarie și sarsebo minimumi recorduat, ora sormoză ciurmet la aram de gaizarda, dar cehe pe sarsebo minimumi sceli urțului lebas, ca sulit li zi ianuar tanșe, dar bi sarsebo minimumi odzdati la rita sa moții tetritaris gazertele cu profslat, sacmian sa gamă și chirobit. Sagamom fidobis, eterșia sacmiani sagamo, Gheorghe Tolordavastan, Gheorghe Aroniastan, da Gigabeniastan eftat. Mom de noi eti sa atis garma oba și mogi hotit. Oila persoana zgada sa hadis gada mhtemet ma unda itzode. Ucuret sacmian sagamo, scovel zec hrisna hevar zec BMG TV. Საქართველომ რუსულ ენერგოგიგანტთან ინტერაუსთან 66 მილიონიანი საარბიტრაჟო დავა წააგო, რომელიც 2017 წლიდან მიმდინარეობდა. Საქართველომ ასევე წააგო სტოკჰოლმის ტრიბუნალში მიმდინარე კიდევ ერთი პარალელური საინვესტიციო დავა ინტერაუსთან, რომელიც ფარგლებში ქვეყანას 112 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. Ამ ორი განაჩენიდან, რომლის აღსრულება მოუწევს საქართველოს, ჯერჯერობით უცნობია, რადგან არსებული განმარტებით ორივე დავის კომპენსირება არ იგეგმება. Ორთავე სასამართლო დავის შესახებ ცლად საქმიან საღამოში მოგიყვებით. Მომდევნო წლებში საქართველოს მთავრობა სასამართლო დავებში დაკისრებული სანქციების მოცულობის ზრდას ვარაუდობს. Ამის შესახებ 2023 წლის ბიუჯეტის ფისკალური რისკების ანალიზში კითხულობთ. Ამავე დოკუმენტის მიხედვით უმსხვილეს არბიტრაჟო საქმეში მოთხოვნილი კომპენსაციის ჯამური ოდენობა 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარია, რაც საქართველოს მიმდინარე მთლიანი შიდა პროდუქტის 13% შეადგენს. Დღეს საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ინფლაციური მოლოდინების შესახებ მორიგი კვლევა გამოაქვეყნა. Როგორც მარეგულირებლის კვლევაში აღნიშნული, ბიზნესის წარმომადგენლები ქვეყანაში ინფლაციის შემცირების ტრენდის გაგრძელებას მოელიან. Შეგახსენებთ, 2023 წლის იანვარში ინფლაცია 9.4% შეადგინა, რაც წინა თვესთან შედარებით 0.4% პუნქტით ნაკლებია. თავად ეროვნული ბანკის საბაზო პროგნოზით კი 2023 წლის მეორე კვარტალში ინფლაცია 5.5% უნდა იყოს, მესამე კვარტალში 4%, ხოლო ბოლო კვარტალში 3.6%. 2023 წლის იანვარში საქართველოში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადის მოცულობა 455 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 163% მეტია 2022 წლის იანვრის მაჩვენებელზე. ეროვნული ბანკის გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით, ყველაზე მეტი, ანუ 268 მილიონი დოლარი რუსეთის ფედერაციიდან შემოვიდა, რაც წინა წელთან შედარებით 1100% მეტია. მეორე ადგილზე 40 მილიონი დოლარის გზავნილებით იტალიაა, მესამეზე კი ამერიკის შეერთებული შტატები. Reidan medicamentebis naturalze referentuli pasebis sistema amokmeda, rats imas nishnabs, rom amieridan qvela kompaniya importiori, distributori tu satsalo moeche valdebulia, medicamentebze maksimaluri zeda zvari gansazvruli referentuli pasebis mikhedvit daadginos, romelits tavis tsil referentuli sabitubo pasidan, saaptiako daritskhvis protsentidan satsalo koeficientis sashvalebit itvleba. Svodosva safasu kategoriis medicamentebis shemtkhovashi daritskhva 15-dan 40%-amde merbeobs. Ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, მედპერსონალის ხელფასი ელექტრონულად ბაზების საშუალებით გაკონტროლდება. ზურაბ აზარაშვილის თქმით, შრომის ინსპექცია ამ დრომდე აქტიურად ამოწმებს, ასრულებენ თუ არა სამედიცინო დაწესებულებები მინიმალური ხელფასის შესახებ რეგულაციას, რომელიც 2023 წლის 1 იანვრიდან მთავრობის დადგენილების თანახმად ამოქმედდა. აღნიშნული დადგენილების თანახმად, ექიმების მინიმალური ხელფასი 1260 ლარით, ხოლო ექნების 792 ლარით განისაზღვრა. Ამასთან დაკავშირებით, შრომის ინსპექციას 2023 წლის
წლიდან ახალი მანდატი დაემატა, სწორედ შრომის ინსპექცია აკურირებს ამ პროცესს. Ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, თბილის ახალი, თანამედროვე და მაღალტექნოლოგიური რესპუბლიკური საავადმყოფო იქნება, რომელიც არსებულ გამოწვევებს უპასუხებს და ყველა სტანდარტს დააკმაყოფილებს. Ზურაბ აზარაშვილის განმარტებით, ამ ეტაპზე მუშაობა მიმდინარეობს ახალი რესპუბლიკური საავადმყოფოს კონცეფციაზე, რომელიც საზოგადოებას უახლოეს მომავალში წარედგინება. Მისი განმარტებით, ახალ რესპუბლიკურ საავადმყოფოში განთავსდება ბავშვთა ონკოლოგიური ცენტრიც, რომლის შესაქმნელად სამუშაოები რამდენიმე თვის წინ დაიწყო. Ianuarie și საზოგადოებრივი დასაქმების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დასაქმებული პირების რაოდენობა 30511-მდე გაიზარდა, რაც წინა თვესთან შედარებით თითქმის 3%-ით მეტია. Საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების სახელმწიფო პროგრამა გასულ წელს დაიწყო. Პირობების თანახმად, დასაქმებულების ყოველთვიური ხელფასი 150-დან 300 ლარამდე შუალედში მერყეობს. Ხელფასთან ერთად სოციალურად დაუცველ პირებს არსებო შემძეობაც უნარჩუნდებათ. Საქართველოს ტექნოლოგიებისა და ინოვაციების სააგენტოს 150000 ლარიანი თანადაფინანსების გრანტების პროგრამაზე აპლიკაციების მიღება დაიწყო. Კონკურსის პირობების თანახმად შეირჩევა მხოლოდ 150 სტარტაპი, რომლებიც ბიზნეს გეგმის, ბიუჯეტირების პროგნოზირებისა და ბაზრის კვლევის მიმართულებით გადამზადდებიან. Იდეების წარდგენას დამფუძნებლები დღეიდან 1 მარტის ჩათვლით შეძლებენ. Droa toali gadawavlot globalur da adgilobrib safinanso bazrebze ganvitarebul movlinebs. Dgevandeli vaჭrobis shedegat eronuli valuta dollartan mimartebit gamqarda da gatsvlisi kursi 2.65 gaxda. Gamqareba evrosa da britanul funtan mimartebitats. Evros kursi 2.84 tets sheadgens. Funtis gatsvlisi kursi ki 3.20-a. Vinatsvlebt globalur safondo birzhebze. Bolo savaჭro sesiaze ძირითადი ამერიკული ინდექსები თითქმის უცვლელად დარჩა. Გამონაკლისი მხოლოდ ნასდაკის ტექნოლოგიური ინდექსი იყო, რომელიც 0.57%-ით გაიზარდა. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ ბირჟებზე ამჟამად მიმდინარე ვითარებაზე. Ძირითადად დაღმასვლის ტენდენცია ვრცელდება. S&P 500 და Dow Jones-ი საშუალოდ 0.36%-ით არის შემცირებული, რაც შეეხება ნასდაკის კომპოზიტური ინდექსს, მასთან მიმართებით აღმასვლის ტენდენცია შეინიშნება, თუმცა ძალიან სუსტი 0.08%-ის ფარგლებში. ევროპაში შედარებით სუსტი აღმასვლის ტენდენცია 0.5%-ის ფარგლებში, ხოლო აზიის რეგიონში ისევ დაღმასვლა გრძელდება 0.40%-ის ფარგლებში. საფონდო ბირჟებიდან ვინაცვლებთ კრიპტობირჟებზე. ბაზრის საერთო კაპიტალიზაცია ამჟამად უკვე ტრილიონიან მაჩვენებელს აჭარბებს, მისი ღირებულება კი 24 საათიან ჭრილში თითქმის 3% არის გაზრდილი. რაც შეეხება უმსხვილეს კრიპტოვალუტას, ბიტკოინს, მისი ფასი $22,700 ფარგლებშია, ღირებულება 24 საათში თითქმის 4% არის გაზრდილი, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია $840 მილიარდი ფარგლებშია. რიგით მეორე კრიპტოვალუტა ეთერიუმი ამჟამად $1,580 ფარგლებში ივაჭრება, მისი ღირებულებაც ბიტკოინის მსგავსად გაზრდილია, ზის მაჩვენებელი კი 2.5%-ს აღწევს. ეთერიუმის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად $184 მილიარდი ფარგლებშია. გადავინაცვლოთ სანაფთობო ბირჟაზე, სადაც ამჟამად ფიქსირდება დაღმასვლის შედარებით სუსტი ტენდენცია. ბრენტის ღირებულება და WTI-ს ღირებულება საშუალოდ 1.5%-ით 1% არის შემცირებული. ბრენტის ფასი ამჟამად $85 შეადგენს, WTI-ს შეძენა კი ბირჟაზე $79 არის შესაძლებელი. რაც შეეხება რუსულ ნავთობს, ურალი ამჟამად $58 იმეტრება. Ოქროს ფასი დღევანდელ სავაჭრო სესიაზე მხოლოდ 1% არის შემცირებული და ამჟამად ის უნციაზე $1,825 შეადგენს. დღეისათვის ბირჟებზე სხვა მნიშვნელოვანი ტენდენციები არ გამოკვეთილა, ახლა კი კოლეგებთან გადავინაცვლოთ. Დღეს საქმიანი საღამოს ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება ინტერრაოსთან წაგებული საარბიტრაჟო დავა. ვისაუბრებთ, რა წააგო საქართველოს მთავრობამ და ასევე საქმიან მაყურებელს მოუყვებით, როგორია საქართველოს ხელისუფლების პოზიცია. Დღეს ასევე ოთხშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ თბილისის მერიაში თბილისის მთავრობის ხდომა გაიმართა. გავიგებთ, რა დაანონსა კახაკალაძემ, რაზე ისაუბრა თბილისის მერმა და ამის შესახებ მოუყვებით ჩვენს მაყურებელს. დღეს აგრეთვე აუცილებლად ვისაუბრებთ BMW-სა და MINI-ს ექსკლუზიური წარმოადგენლობის და ახალი შოურუმის გახსნაზე თბილისში, რომელსაც GT Motors-ი უმასპინძლებს. იქვე ჩაერთვება ჩვენი კოლეგა ანუკა ჯოფაძეს, რომელიც პირდაპირ ეთერში მოგვიყვება, თუ რა ხდება GT Motors-ის წვეულებაზე. მოგვიანებით სტუდიაში მოგვერთდება ჩვენი კოლეგა ირაკლი მოდებაძე, რომელიც თანამედროვეობის ყველაზე მაგარ და ძლიერ ფეხბურთელზე ხუჩა კვარცხლიაზე მოგვიყვება. ახლა კი დროა გადავიდეთ მიმდინარე, ანუ საქართველოს მიმდინარე და მსოფლიოში მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე. ევროპარლამენტმა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ რეზოლუცია მიიღო.
Rezoluția Smhari, Huta Samuze, Chidvetma, Parlamentarma Daugera, Ostet Sametic, Ina, Dexavida, Ostet Uxmaki, Tavișeigava. Europarlamentul Sakartvelos Khelisuplebas Khveqnis qopili prezidentis Mihail Saakashvilis sazgvargaret mkurnalobis miznit gatavisuplebisken mouzodebs. Evrodeputatebi moitkhoven Saakashvilis adekvaturi samedicino mkurnaloba gaetsios. Amastan patebisten mis fundamentur uplebebsa da pirovnul ghirsebas. Rogorc Europarlamentis ofitsialur webgverze gavtserebul informatsiashi aghnishnuli qopili prezidentis mdgomareobis gaumjobesebis mudmivi tsaromatebloba achens risks da apkolos Sakartvelos Evrokavshiris kandidatis statusis perspectiva. Rezoluția și Bidzina Ivanișulis da sancțiile bazeța a Saubari. Strasburgidan Atenși gadmovinațul, sadat Sakartvelos Sagareo sakmeta ministri Ilia Darčiašvili oficialuri vizitit imqopeba. Sagareo uzrobis informațiit vizitis parglebshi ministrma shekhvedra gamarta berdzen kolegastan, ra drosats mkharebma diplomatiuri stavlebis sferoshi tanamshrovobis shesakheb memorandums moatseles kheli. Ilia Darčiašvilta shekhvedraze berdzenma kolegam Sakartvelos evropuli integratsiis mivart saberdzetis mkhardaqera kidev ertkhel daadastura. Siahlebi Aris Brusel, și sadat Eurocomisiei președintele Ursula von der Leyen, Rusia este în alde sancțiile bise meiate paget, dar adina romusă Didi Albatobit, Eurocapșurit Seuri Sahemce Poebi, omis listau istus da ucere fars. Eurocomisiei președintele informației sancțiile bise ahali pageti, scoadați pe sector și vajrobis și zguduas tehnologie bise exportis controls da, virt prene bise drone bise da rachete bise exportis și zguduas itvalisenebs. Gardamisa și zguduebi ehebel banke bise stromlebit, valde bunic nebian Eurocomisiei Comisias Rusetis Centralul Bankis aktivobis shesakheb informatsia miatsodot. Am nabicit Evrokavshiri pirvel nabijebs dgans Rusetis dasavleshi arsebuli aktivobis aghritsqvis mimartulebit, romelta Ukrainistvis gadatsemaze mjdeloba ukve didi khania memdinareobs. Politicuri orom triali grzeldeba Shotlandiashi, sadat mtavrobis khelmtsvaneli da pirveli ministri Nicola Sturgeoni tanamdebobidan gadadga. Sturgeoni khveqnis lideris rols 8 tsilis ganmavlobashi asrulebda da garda amisa is Shotlandiis natsionaluri partiis tamshdomarets iqo. Sturgeonis gadadgoma socialuri reformit gamotsouli saprotesto talghitaa ganpirobebuli, romelits sakanomdeblo organoshi daregistrirebul akhal kanonproekts ukavshirdeba. Kanonproektis mikhetvit 16-dan 18 tsilamde mokhalakheebs genderis legalurat shesvlis უფლება ეძლევათ. Ucrainastan დაკავშირებით siahlebi ვრცელდება ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სადაც შეიარაღებული ძალებისთვის საარტილერიო საბრძოლო მასალის წარმოებისთვის სახელმწიფო მორ კომპანიასთან 522 მილიონი დოლარის ღირებულების კონტრაქტები გააფორმა. Მედიის ინფორმაციით შეკვეთა Northrop Grumman Systems-სა და Global Military Products-მა აიღეს. Ახალი საბრძოლო მასალის უკრაინაში ჩატანა შეერთებული შტატების ხელისუფლება მარტისთვის გეგმავს. ეს კონტრაქტები პენტაგონის ინიციატივის ფარგლებში გაფორმდა, რომლის მიზანი უკრაინის უსაფრთხოების უზრუნველყოფას ისახავდა მისნად. Turkeța da Siria și გამანადგურებული მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა და რაოდენობამ 51.000-ს გადააჭარბა. Სამწუხაროდ ექსპერტები ვარაუდობენ, რომ სხვაგვარად რიცხვი შესაძლოა გაორმაგდეს. Კაიროს პროგნოზით გარდაცვლილთა რაოდენობა კვირის ბოლომდე 50.000-ს მიაღწევს. Turkeța da Siria și მომხდარ მიწისძვრასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, რომლის თქმით ორივე ქვეყანაში ინფექციური დაავადებების გავრცელების საფრთხე არსებობს, რომლის მთავარი მიზეზი სტიქიური უბედურებების ზონაში წყლისა და კანალიზაციის სისტემის სერიოზული დაზიანებაა. ჯანმოში შიშობენ იმასაც, რომ თურქეთსა და სირიაში მაღალია სეზონური გრიპებისა და COVID ინფექციის რისკიც. Turkietidan Amerikaში unda gadavinatsulot, sadats Amerikis Shertebul Shtatebshi tsliuri inflatsiis done 6.4%-amde shemtsirda, rats 0.1%-uli punktit naglebia tsina tvis machvenebeltan shedarebit. Rats shekheba sabazo inflatsias, machvenebeli tsliul tsilshi 5.6%-amdea shemtsirebuli, rats imaze miutitebs, rom samomkhvarebul fasebis zrdis tempi neldeba. Inflatsiis tempi sheneleba Federaluri Rezervis mier monetaruli politikis gamkatsrebitaa ganpirobebuli. Shegakhsenebt, rom gasul tsils Amerikis Shertebul Shtatebis Federaluma Rezervma refinansirebis განაკვეთი 8.5%-ამდე გაზარდა. Ფინანსური სტატისტიკა ვრცელდება ევროპიდანაც. გაერთიანებული სამეფოს მასშტაბით სამომხმარებლო ფასების ზრდის ტემპი შენელდა. იანვარში წლიურმა ინფლაციის დონემ 10.1% შეადგინა, რაც მნიშვნელოვნად ჩამოვარდება ანალიტიკოსების პროგნოზს. შენელების ტენდენცია ფიქსირდება საბაზო ინფლაციასთან დაკავშირებით, რომელიც 5.8%-იან ნიშნულზეა, ნაცვლად წირათვე 6-ში დაფიქსირებული 6.5%-ისა.
Finanțurile siahlebe celdeba arabta gaertiane bun samiroi, bidanat romli centraluri banki ciprului valut, segrețodevul CBDC izgamușul paschegmos. Taurobis ciprului transformații izgegmit, ertertum tauris prioritate, ciprului sagadahto sistem izganuitare, bada sluat unahdo angarisore, baze kata suaganisazua. Ciprul tiramze mușaoba, uahles momausu da itreba, holos ruliat CBDC izgada sluat ramderimet, elida ședeba. Amžama ciprului valut, șeknazem soplios maștabit, tipmis oila sahamțipos centraluri banki mușaobs, maciori sakartuos eronului banki. Tehnologiuri siahlebi ცხადი ამით არ ამოწურულა, მომდევნო სამი წლის განმავლობაში ამერიკული ფორდი ევროპაში 3800 თანამშრომლის გათავისუფლებას აპირებს, რაც უმეტესწილად ხარჯების შემცირებისთვის კეთდება. Როგორც კომპანიის მიერ გავრცელებული განცხადებიდან ვიგებთ, გათავისუფლებული თანამშრომლების უმრავლესობა, ანუ 2300 თანამშრომელი გერმანული საწარმოებიდან გათავისუფლდება, 1300 თანამშრომელი ბრიტანული საწარმოებიდან. Დანარჩენები კი სხვა ქვეყნის ევროპულ ქვეყნებში მდებარე საწარმოებიდან. Ford-დან ახლა უკვე Tesla-ზე უნდა გადავინაცვლოთ, რადგან მისმა დირექტორმა Elon Musk-მა თითქმის 2 მილიარდი დოლარის ღირებულების Tesla-ს აქციების საქველმოქმედო დანიშნულებისთვის გაიღო. Საერთო ჯამში საუბარია Tesla-ს 11.6 მილიონ აქციაზე, მაგრამ რომელმა საქველმოქმედო ორგანიზაციებმა მიიღეს ეს შემოწირულობა, ამ ეტაპზე უცნობია. Დღეს ცნობილი გახდა, რომ საქართველომ რუსულ ენერგოგიგანტთან ინტერრაოსთან 76 მილიონ დოლარიანი საარბიტრაჟო დავა, რომელიც 2017 წლიდან მიმდინარეობდა, წააგო. ჩვენმა ქვეყანამ ასევე წააგო სტოკჰოლმის საარბიტრაჟო ტრიბუნალში მიმდინარე კიდევ ერთი პარალელური დავა, ასევე ინტერრაოსთან, რომლის ფარგლებშიც ქვეყანას 112 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. Ჩვენ არ ვიცით ამ ორი განაჩენიდან რომლის გადახდა მოუწევს საქართველოს, რადგან არსებული განმარტებით ორივე დავის კომპენსაცია არ იკრიბება. Ჩვენს მაყურებელს მოკლედ შევახსენებ, რატომ დაიწყო დავა ინტერრაოსა და საქართველოს მთავრობა შორის. Მიზეზი სატარიფო გაუგებრობაა, რომელიც 2015 წელს შეიცვალა. Ინვესტორის არგუმენტი იყო ის, რომ საქართველომ საინვესტიციო შეთანხმებისა და საინვესტიციო მემორანდუმის პირობები დაარღვია და ამით კომპანიას მრავალმილიონიანი ზარალი მიადგა. Საქმე ისაა, რომ სემეკის მხრიდან ტარიფების გაანგარიშების მეთოდოლოგიაში 2014 წელს ცვლილება შევიდა, რის გამოც ტარიფები შემცირდა. ხოლო ლარის გაოფასურებით მიღებული დანაკარგი ამ მეთოდოლოგიაში არ აისახა. Კომპანიამ მთავრობას ტარიფების შეცვლაზე 2016 წელს მიმართა, თუმცა უარის მიღების გამო ინტერრაო არბიტრაჟში წავიდა. Როგორც თავად თელასის 2012 წლის მართველობითი ანგარიშიდან ირკვევა, ინტერრაოსა და საქართველოს მთავრობას შორის 2011 წლის 31 მარტს გაფორმებული მემორანდუმი, სადაც გაფორმდა მემორანდუმი, სადაც საქართველოს მთავრობა კომპანიას აძლევდა გარანტიას, რომ 15 წლის განმავლობაში საქართველოში დენის ტარიფის შემცირებისკენ არ გადაიხედებოდა. Კიკა, საინტერესოა რა პოზიცია აქვს ხელისუფლებას და მთავრობას? Георгий, ჩვენ ვიცით, რომ დღეს საქართველოს უპირატესობა მთავრობის სხდომა გაიმართა. Სხდომის მიმდინარეობისას, როგორც ყოველთვის, ჩვენ მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურს ვუთხარით, რომ ლევან დავითაშვილთან ჰქონდა გარკვეული კითხვები არბიტრაჟთან დაკავშირებით, თუმცა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ ეკონომიკის მინისტრი, ვიცე-პრემიერი მედიასთან არ გამოჩენილა. შესაბამისად, ჩვენ ვერ მოგვეცა იმის საშუალება, რომ კითხვები დაგვესვა, თუნდაც ისიც საინტერესოა, რომელი თანხის გადახდა და მოუწევს საქართველოს ხელისუფლებას ჩვენი ფულით. თუმცა დღეს გიორგი ისაკაძე ესაუბრა ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს, რომეო მიქაუტაძეს, და რომეო მიქაუტაძემ განაცხადა, რომ არბიტრაჟის შედეგად, ანუ ეს 200 მილიონ ლართან შედარებით, ეს შედეგი არის უფრო ნაკლები და შესაბამისად მისი თქმით საქართველოს მთავრობამ ქვეყნის ინტერესები დაიცვა. ჩვენ შეგვიძლია ახლა რომეო მიქაუტაძის განცხადება მოვისმინოთ. Ნაკლები თანხის დაკისრება მოხდა ჩვენი ქვეყნისთვის, ვიდრე ეს იყო მოთხოვნილი. შესაძლებელია მეტი ყოფილიყო თანხა, ბატონო. მოთხოვნილი იყო 200 მილიონზე მეტი და ჩვენ, ასე ვთქვათ, იმ ფარგლებში დავიცავით ჩვენი ინტერესები და ვთვლით, რომ თავის დროზე გარკვეული ტარიფების არ გაზრდით, ჩვენმა მოსახლეობამ, ასე ვთქვათ, შესაბამისი ბენეფიტი მიიღო. Შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნების დღევანდელი message box-ი ფაქტობრივად ერთნაირი იყო. არ ვიცი, რომეო მიქაუტაძემ გადაიწერა კახაკალაძისგან თუ კახაკალაძემ რომეო მიქაუტაძისგან, თუმცა ორივე ეს განცხადება დღეს იყო ერთნაირი. მაგალითად, ენერგეტიკის ყოფილმა მინისტრმა, ამ შემთხვევაში კახაკალაძეს გულისხმობ, ასევე განაცხადა, რომ კომპანია თავიდან ითხოვდა 200 მილიონის გადახდას, თუმცა ახლა უფრო ნაკლების გადახდა უწევს საქართველოს, რაც არის ნიშნობა.
Ghovani, da, Kahakaladzem, Agnishna Rom, Amit, Sakartolos, Anu Sakartolos, Torba Marmis, compania Semi Supleba, Rom Amdenitan Hamoet, Hovada, Kuevana Skadae, Hada, Sesabamisa, Amit, Sakartolos, Dazaralda, Aramed, Tanhebit, Izoga, Robors, Kaladzem, Ganatrada. Pentru armogit genet, am mașini heli rom momente care imaze rom, telas interaus miego orase milion. Ramohte boda, da, raz da mate haldnen tau. Și să bami sad, ce în mimicat, gadați hotileba, imitom mașini ficrob de trom, are cu tmoda, am compania sa orase milioni, ca pierda pe rut care trom sau idetui daot. Giga, ce rogor suicid sa gitx Irina Mirolarovac, cam o ehmaura, raz am bob se mechis hopilit hamjdomare, agnișnul molinas de dagapșirul. Gheorghe, Irina Milorava, rusul compania asta, însă cartul Tauro Bismir, ca formebul memorandum să arit snops, rogorțman Ganațhada, tunt am aici nevstrom, monopolie, bi rogorțmi sit kmit, timp ce am tova și interau ihot, arips unda morgeboda, semechis copilit am și domare irt unebarom, dava am și am tova și arat aripis sulil, șemțire basa, aramed eheboda imastrom, șem de gucă rodesat orieta stutmețel sa, maregulirebă ma comisia, aripe bi gazarda, urmă. 10% Interau ითხოვდა რომ კიდევ გაზრდილი იყო ტარიფები და როგორც Irina Milorava აღნიშნა, სწორედ ამ кейსზე მიმდინარეობდა დავა. Თუმცა Irina Milorava ეს განცხადება დღეს BMG-ის გადაცემა ანალიტიკაში გააკეთა და წამყვანის კითხვაზე მიიღებდა თუ არა იმავე გადაწყვეტილებას სემეკი დღესაც, ანუ Irina Milorava მაგალითად დღესაც როგორც მაშინ მიიღო Irina Milorova მხარო კი ar vizionat titon memorandum, ar vizionat titon arbitrajez gadat cu atilebas, ranațil și da sa buta, aies, ram de milion sa sa chistrev, sa am sotas cu eganas. Pact in amdula de sa ristro, brode sa stare fit ginde buda, mașin, da, hlovit mod hovna, e o oras milion zemieti, o, tu sorat mahsos, da, nu, ședegi tatka, isret tatka. Interaustan zagebul arbitraj stres businessmeni da opili politikosi Irakle Okriashvilit gamo ehmaura socialur kselshi gamo kveqnebul ganzhadebashi politikuri natsilits iqo shegareuli tumtsa Okruashvili khsnis rom es gadasakhteli tankha romelis daikis ram tavrobas es aris khalkhis gadasakhteli da chvenma sakmenul maqurebulma darzunebuli var itsis rom es puli unda gadavihadot chven gadasakhatis gadamkhtelebma akve minda chven საქმიან მაყურებელს ვუთხრა, რომ მომდევნო წლებში საქართველოს მთავრობა სასამართლო დავებში დაკისრებული სანქციების მოცულობის ზრდას ვარაუდობს და ეს არის აღნიშნული სწორედ 2023 წლის ბიუჯეტის ფისკალური რისკების ანალიზში. Მადლობა გიგა, დღეს კი 4 შაბათია და ტრადიციულად თბილისის მერიაში დედაქალაქის მთავრობის ხდომა გაიმართა. Თბილისის მერმა კახაკალაძემ მიმოიხილა როგორც სატრანსპორტო პოლიტიკა, ასევე საქალაქო განაშენიანებასთან დაკავშირებული კონკრეტული პროექტები. ცხადია საუბარი შეეხო თბილისში არსებულ საცობებს და საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და ტაქსების რეფორმებს. კახაკალაძის განცხადებით თბილისში 12 პრობლემური კვანძია, რომელთა გამო 100,000 ადამიანი გადაადგილებას ვერ ახერხებს. ამჟამად დედაქალაქში გვაქვს 12 problemuri cuanzi. Საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელსაც ყველაზე მეტი ადამიანი გადაყავს დღის განმავლობაში, ავტობუსი, მიკროავტობუსი, რა თქმა უნდა, ეს არსებული კვანძები უნდა იყოს მოწესრიგებული, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი დაახლოებით 1500-მდე ბრუნს ვერ აკეთებს. ეს არის ძალიან დიდი ციფრი. Ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ 100,000-მდე მგზავრი ვერ იღებს სათანადო მომსახურებას. Მის ბრიფინგში კახაკალაძემ გზების მოწესრიგებაზეც ისაუბრა და დაანონსა, რომ დღეს სამუშაოები დაიწყება ბელიაშვილისა და ბალანჩინის ქუჩების კვეთაზე, ხოლო შაბათიდან თავხელიძის ქუჩიდან ყაზბეგის, გამზირისა და ჟვანიას მოედნის მიმართულებით. ამასთანავე იგეგმება ჟვანიას მოედნის სრული რეაბილიტაციაც. მოვისმინოთ კახაკალაძის განცხადება და გავიგოთ კონკრეტულად რა სამუშაოები ჩატარდება ამ მონაკვეთებს. დღეიდან დაიწყება ბელიაშვილისა და ბალანჩინის ქუჩების კვეთაზე სამუშაოები, შაბათიდან თავხელიძის ქუჩიდან ალექსანდრე ყაზბეგის გამზირისა და ჟვანიას მოედნის მიმართულებით დაიწყება სამუშაოები. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული იქნება საფეხმავლო კავშირების გაუმჯობესება,
გამწვანების თარგები, შუქნიშნით დარეგულირებული ზებრა გადასასვლელები, საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის განკუთვნილი ზოლი, გზაგამყოფი კუნძულები. მთელი დერეფნის გასწვრივ მოეწყობა შესაბამისი პარამეტრების ავტობუსის გაჩერებები და მოსაცდელები. Რეკონსტრუქცია ასევე განხორციელდება ჟვანიას მოედანზე, რომელიც დღეისთვის ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული კვანძია. აღნიშნულ კვანძზე მოწესრიგდება ქვეითა და საავტომობილო ნაკადების მოძრაობა, მოედანი ადაპტირდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მგზავრების საჭიროებებზე. Კიდევ ერთი თემა, რომელზეც თბილისის მერმა ისაუბრა, საჯარო ინფრასტრუქტურის დაზიანება იყო. კახა კალაძის თქმით, ვანდალიზმის ფაქტების პრევენციის მიზნით ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსში ცვლილებები მომზადდა, რომელთა თანახმად ვანდალიზმის პირველადი შემთხვევისთვის დამნაშავე 300 ლარით, ხოლო განმეორებითი შემთხვევისთვის 500 ლარით ან ადმინისტრაციული პატიმრობის დაჯარიმდება. მერის თქმით, აღნიშნული კანონპროექტი მალე პარლამენტს გადაეგზავნება. აქვე გეტყვით, რომ დღეს მოქმედი რეგულაციით სხვისი ნივთის დაზიანება ან განადგურება პასუხისგებლობის დაკისრებას მხოლოდ იმ შემთხვევაში ითვალისწინებს, თუ დაზიანებული ან განადგურებული ნივთის ღირებულება 150 ლარს აღემატება. მოედანზე, გზაზე, პარკში, სკვერში, მიწისქვეშა გადასასვლელში განთავსებული ინფრასტრუქტურის ინვენტარის საზოგადოებრივი სარგებლობისთვის განკუთვნილი სხვა ობიექტის, მათ შორის საგზაო ნიშნის, შუქნიშნის, გარესამეთვალყურეო კამერის განზრახ დაზიანება ან განადგურება, საზოგადოებრივი ტრანსპორტის განზრახ დაზიანება ან საზოგადოებრივი ტრანსპორტში არსებული ინვენტარის განზრახ დაზიანება ან განადგურება გამოიწვევს დაჯარიმებას 300 ლარის ოდენობით. იგივე ქმედების განმეორებით ჩადენა კი გამოიწვევს 500 ლარით დაჯარიმებას ან ადმინისტრაციულ პატიმრობას. Თბილისის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე საუბარი შეეხო ბოლო დროს ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ თემას, ტაქსების რეფორმას. თბილისის მერის განცხადებით, A კატეგორიის ტაქსის ლიცენზიების გაცემა 20 მარტს შეწყდება, რის მერეც ახალი ლიცენზიები აღარასდროს გაიცემა. ხო, აქვე კონტექსტისთვის მოგიყვანთ თბილისის მერიის სტატისტიკას. 2019 წლიდან, ანუ მას შემდეგ, რაც ტაქსების რეფორმის მეორე ეტაპით A და B კატეგორიის ტაქსის მძღოლებისთვის ტაქსის ლიცენზიის აღება სავალდებულო გახდა, გაცემულია 91415 A კატეგორიის ლიცენზია, რომელსაც 28460 18 A კატეგორიის ლიცენზიის მქონე ფიზიკური პირი ფლობს. 20 მარტიდან შეწყდება ძველი სისტემით A კატეგორიის ტაქსის ნებართვების გაცემა და 1 აპრილიდან ახალი განსხვავებული მოდელი ამოქმედდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 1 აპრილს ერთჯერადად და საბოლოოდ დარიგდება UADO ნებართვები, რომლის გაყიდვას, იჯარით გაცემას თვითონ შეძლებენ ნებართვის მფლობელები და თბილისის მერია ნებართვებს აღარ გასცემს. ეს იქნება მათი საკუთრება, სამუდამო საკუთრებაში ექნებათ და თუ ისინი ერთ დღეს გადაწყვიტავენ, რომ ეს აღნიშნული ნებართვა გაყიდონ, მათ ექნებათ ამის შესაძლებლობა შესაბამის პლატფორმაზე. ახა კალაძემ თბილისის მთავრობაში საკადრო ცვლილებებიც დაანონსა. დედაქალაქის მერმა ჩუღურეთის რაიონის გამგებლის თანამდებობაზე დავით მაქაცარიას კანდიდატურა წარადგინა, რომელსაც საჯარო სამსახურში და ბიზნეს სექტორში სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობის ხანგრძლივი გამოცდილება აქვს. მერის მიერ წარდგენის შემდეგ ჩუღურეთის რაიონის გამგებლის პოსტზე მაქაცარიას კანდიდატურას მხარი თბილისის საკრებულომ უნდა დაუჭიროს. ახლა კი დროა საქმიანი საღამო სტუდიაში BMG-ს მთავარი რედაქტორი თელარა გელანტია მოვიწვიოთ. თელარა, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. საინტერესოა, ვის უმასპინძლებს დღეს წერტილი. ხო, შეგვი პირველი ორი წერტილი და დავუთმეთ, ასე ვთქვათ, ბიზნეს BMG TV-ზე. დღეს წერტილის სტუმარი იქნება მერაბ კაკულია, ეროვნულ ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი და ამჟამად რონდელის ფონდის მკვლევარი, წამყვანი მკვლევარი. რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ მაკროეკონომიკურ მდგომარეობაზე, რაც გვაქვს ქვეყანაში, რამდენად მდგრადია ის ზრდა, თუ ვართ ერთგვარ ილუზიაში, როგორც წერტილის პირველმა სტუმარმა თამურ ჭყონიამ ახსენა ჩვენს ეთერში. ვისაუბრებთ ინფლაციაზე, იმ ძირითად რისკებზე, რამაც შეიძლება ასე ვთქვათ გაურთულოს ეროვნულ ბანკს ინფლაციის მოთოკვა, რომლის შემცირება დაწყებულია, და რა თქმა უნდა ძალიან მაინტერესებს მისი აზრი ეროვნული ბანკის მომავალ პრეზიდენტთან დაკავშირებით. ამ მიმართულებით ვიცით, რომ ინტრიგა რჩება. საქართველოს პრეზიდენტი აშკარად არ ჩქარობს არც საბჭოს წევრების შევსებას და მით უმეტეს არც საბჭოს წევრთაგან კანდიდატის უკვე ახალი პრეზიდენტის დანიშნვა. ჯერ პრინციპში დროცა აქვს, ეს იქნება ძირითადი თემები. იტყვის მაშინ, როცა გადაწყვეტს ალბათ. ასე რომ რამდენიმე წუთში მერაბ კაკულია იქნება წერტილში. დიდი მადლობა, წარმატებულ ინტერვიუს გისურვებთ.
რამდენად მდგრადია საქართველოს ეკონომიკის ზრდა, რა არის რეალობა და რა ილუზია. Ფაქტორები, რომელთაც შესაძლოა ინფლაციის მოთოკვა შეაფერხოს და რეკომენდაციები საქართველოს მთავრობის ეკონომიკური გუნდისთვის და ეროვნული ბანკისთვის. Ეროვნული ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი და რონდელის ფონდის წამყვანი მკვლევარი, ეკონომისტი მერაბ კაკულია, წერტილში, BMG TV-ს პირდაპირ ეთერში საღამოს 10-ის ნახევარზე. Ianuarie s-a arsebat chemtea obis mimgrepta rau denopa exsa samozda schwidiata exsa samozda ruata si siat gina. Xol chemtea obis mimgrepta oja xebis rau denopa as samozda trametiata samde gaizarda. Gasul listek emberci oja xebis rau denopa as ormozda tchratas ruata samozda otxigo. A categorist axebis mtxolubma licenzia ot martam de unda aigo. Namishe saheb tbilisis merma municipalitetis mtaurobis xtomaze ganat xada. Kalazi ambobs ro sxwa chemtxuashi pirebi 1 aprils uado nebartvas veghar miigeben. Რამდენიმე საათიანი დახურვის შემდეგ მოლდოვამ საჰაერო სივრცე გახსნა. მოლდოვის საჰაერო სივრცის დროებით დახურვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიზეზად სამოქალაქო ავიაციის უსაფრთხოების უზრუნველყოფა დასახელდა. Ევროზონის ეკონომიკა 1.9%-ით გაიზარდა, აღნიშნული მაჩვენებელი 0.3%-ული პუნქტით ნაკლები ანალიტიკოსების მიერ პროგნოზირებულ მაჩვენებელზე. America și Ertebul State, și cele uri inflații zdone, sunt el 8% în nișul am de șemțirda. La ce hebă s-a bazat inflația, si cele uri, și el și hutul tel exunuiatet procent am de șemțirebule. Pres, aptom o parulta de zogadat, business is gușe, madgi marta, tu si n-am dublat sasia monodria. Citi motors ma BMW s-a dat minis, ahali showroom, mi gasna s-a dat Surmul tatuis, zemosenebuli brandebis, gamurceuli modelebi, helmisat tot mimacioris, legendarului M5CS, romalit soploși sul atasi exemplaria. Aseti super sedanis, pirdapir, hilwagi, tamerți monet nazulat ștambeștavi sana halba. Afsaniști neverob, S, ahali showroomi, GT Motors s-a dat. BMW strategiul partnerului scolot pirveli, gardamovali etapia. Orieta s-a zdat hitrlidan ki sakartoloși uahlesi concepții showroomi gaisneva, romalit analogi zaratu region și aramet სოფლიოშიც კი არ არსებობს. Ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ჩვენ GT Motors-ის გენერალურ დირექტორს თემურ უსტიაშვილს ვესაუბრეთ. Მოდით მოვისმინოთ მისი კომენტარი. Esa დროებითი გარემო და საღამოს უკვე რენტერების თვალსაზრისით ვანახებთ ჩვენს პოტენციურ მომხმარებელს თუ როგორ იქნება ახალი შოურუმი BMW-ს. Ამთავრდება მშენებლობა ახალი პროექტის და ეს იქნება პირველი პროექტი, რომელიც გაკეთდა, ანუ მთელ მსოფლიოში პირველი პროექტი, რომელიც გაკეთდა BMW-ს ახალი სტანდარტებით. Soplius წამყვანი ავტომწარმოებელი ბრენდები საქართველოში შემოსაყვანა და შოურუმების მშენებლობაზე GT Motors-მა 10 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩადო. Კომპანია კი ამჟამად 200-მდე თანამშრომელს ასაკვებს. Სხვათაშორის დღეს მოგვეცა საშუალება გვესაუბრა კომპანია BMW-ს რეგიონულ მენეჯერ ვინჩეს რესმანთან, რომელმაც გვიამბო იმის შესახებ, თუ რა კრიტერიუმებით შეიცა გერმანულმა კონგლომერატმა ქართული GT Motors-ი სტრატეგიულ პარტნიორად. Საქართველოში ექსკლუზიური პარტნიორის შერჩევის პროცესი საკმაოდ რთული და ხანგრძლივი იყო. Თითქმის 4 თვიანი განხილვის შემდეგ ჩვენ დავრწმუნდით, რომ GTA Motors-ი იყო ღირსეული კანდიდატი გამხდარიყო ჩვენი პარტნიორი. Ეს გადაწყვეტილება დაფუძნებული იყო არა მარტო ფაქტებზე, გამოცდილებასა და შესაძლებლობებზე, არამედ ენთუზიაზმზე, რასაც BMW-სთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს. Როგორც იცით, BMW უაღრესად ემოციური ბრენდია. ბატონი თემური და GT Motors-ის გუნდიც სწორედ ამ თვისებებით გამოირჩევიან. Თვლით, რომ ეს იდეალური კომბინაციაა და ამ თანამშრომლობაზე დიდი მედებს ვამყარებთ. Მინდა გითხრათ, რომ GT Motors-ის ღონისძიება ამით ნამდვილად არ დასრულებულა და სწორედ ამ წუთებში BMW-სა და MINI შოურუმში წვეულება იმართება. Ამ საკითხთან დაკავშირებით კი პირდაპირ ეთერში გვერდება ჩვენი კოლეგა ანუკა ჯოხაძე. Георги, გამარჯობა. Მოგესალმებით თქვენს და რა თქმა უნდა მივესალმები საქმიანი საღამოს მაყურებელსაც. Დარწმუნებული ვარ, დღევანდელი ერთ-ერთი მთავარი ბიზნეს მოვლენის შესახებ შენს დეტალურად მოუყვებოდი საქმიანი საღამოს მაყურებელს, თუმცა იქამდე სანამ დღევანდელი ღონისძიების დასკვნით ნაწილზე მოუყვები, სადაც მე ამ ეტაპზე ვიმყოფები, მანამდე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ დღეს დღის პირველ ნახევარში შედგა ოფიციალური ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც GT Motors-მა გახსნა BMW
W-sa da mini sahali showroom-i, romelits rogorc companiis tsarmomadgenlebi amboben ikneba ertgoari droebiti showroom-i 2028 წელს კი კომპანია გეგმავს უფრო მასშტაბური სივრცის გახსნა, სადაც ეს ორი ბრენდი იქნება წარმოდგენილი. ჯამში კი ამ მიმართულებით ინვესტიციის მოცულობა 10 მილიონი დოლარი იქნება. კომპანიის დასაქმებულების რაოდენობა შთამბეჭდავია და ის თითქმის 200 საწევს. Am კუთხით უფრო მეტ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, BMG-ს მაყურებელი მოისმენს, თუმცა ახლა მინდა მოუყვე იმაზე, იმ ღონისძიებაზე, იმ დასკვნით ღონისძიებაზე, სადაც ამ ეტაპზე ვიმყოფებით. Ეს არის GT Motors-ის კულმინაციური ნაწილი. Ამ ეტაპზე ღონისძიების ნაწილი დასრულებულია, თუმცა ველოდებით რეალურად ახალი მოდელების პრეზენტაციას, მათ შორის BMW-ს მე-7 სერიის ახალი მოდელსი ხილავს საზოგადოება, რომელსაც ჩვენი მაყურებელი, ჩვენი სიუჟეტის მეშვეობით ხილავს, თუმცა მიღმა ამისა ადგილზე შევხვდით არაერთ საინტერესო პერსონას, პრეზენტაციას ესწრებიან როგორც ბიზნესწრეების წარმომადგენლები, ისე ოფიციალური პირები. ღონისძიებაზე უკვე მოსულია გერმანიის ელჩი და თბილისის მერი კაჰა კალაძეც. Მე რომ საქმიანი საღამოს მაყურებელს თავი არ შევაწყინო, ველოდებით ამ დროისთვის უკვე ახალი მოდელების პრეზენტაციას, რომელსაც უფრო დეტალურად, რა თქმა უნდა, ღონისძიების ოფიციალურ ნაწილთან ერთად, რომელიც დღის პირველ ნახევარში შედგა და რომელიც დატვირთული იყო საინტერესო პერსონებით, ჩვენი მაყურებელი უკვე ხვალ დილით საქმიანი დილის ეთერში იხილავს. Მადლობა ანუკა ჯოხაძეს, GT Motors-სა და BMW-ს და MINI-ს, რა თქმა უნდა, ჩვენ წარმატებებს უსურვებთ. კი, გიორგი, სხვათაშორის GT Motors-ის თემას ჩვენივრად ებმის ყველაზე წარმატებული ქართველი ფეხბურთელის ხუჩა კვარაცხელიას ამბავი, რომელსაც დღეს ჩვენი კოლეგა ირაკლი მოდებაძე მოგვიყვება. საქმე ისაა, რომ იტალიაში ხუჩა კვარაცხელია სწორედ MINI Cooper-ით გადაადგილდება, კონკრეტულად კი ქანთრიმელით. Თუ არიცით, ეს ის მანქანაა, რომელიც რამდენიმე თვის წინ კვარაცხელიას მოპარეს, მერე კი დაუბრუნეს. მას მერე ხუჩას თავს დიდი ამბები გატრიალდა, მათ შორის იყო არაერთი წარმატება, რომელთა შესახებ დღეს ჩვენი ირაკლი მოდებაძე მოგვიყვება. Ირაკლი, გამარჯობა. Aba, რა ხდება? Რა დიდებულ ადამიანზე უნდა მოგვიყვე. Და მეგრელზე, ხო? Aba. სამნი და მეოთხეს ხვიჩას დავამატებ დღეს. დღეს ყველაზე ცნობილ და პოპულარულ ქართულ სპორტსმენზე, ხვიჩა კვარაცხელიაზე ვისაუბრებთ, რომელიც ერთ-ერთმა წარმატებულმა საფეხბურთო საიტმა Goal.com 2023 წლის ოქროს ბურთის ნომინანტებს შორის მერვე ადგილზე დაასახელა, რაც არის წარმოუდგენელი ნიშნული. Და არც ერთი ქართველი ამ პოზიციაზე, რა თქმა უნდა, ახლოსაც კი არ ყოფილა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. Ირაკლი, საინტერესოა, რამდენად პროგრესირებს ამ უკანასკნელი თვეების პერიოდში ხვიჩა და ზოგადად რეიტინგში ვინ უსწრებს მას და ვინ არის მის შემდეგ? გასული ოქროს ბურთის დაჯილდოებისას ხვიჩა მე-15 ადგილზე იმყოფებოდა და მას შემდეგ ამდენი დრო გავიდა რამდენიმე თვე და უკვე მერვე პოზიციაზეა. კვარაცხელია, არც არის წარმოუდგენელი. კი ბატონო, კი ბატონო, ისეთ სუპერ ვარსკვლავებს უსწრებს, როგორებიც მოჰამედ სალაჰი, ჰარი კეინი და კევინ დე ბრუინი არიან, ფანტასტიკური ფეხბურთელები. Ну, სათავეში კი გენიოსი თვით, შვიდგზის ოქროს ბურთის მფლობელი ლიონელ მესია. ვერაფერს ვიტყვით მას. Ირაკლი, საინტერესოა, ხო, ჩვენ ვიცით, რომ Goal.com-ის გარდა სხვა საერთაშორისო გამოცემებით წერენ, ზოგადად ხუჩა კვარაცხელიაზე. Საინტერესოა, რომ მოუყვეთ ჩვენ საქმიან მაყურებელს, რომელი საერთაშორისო გამოცემებით წერენ ხუჩა კვარაცხელიას წარმატებაზე და ზოგადად რას ამბობენ ისინი ჩალენჯი ხელფეხბურთელზე. Guardian ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული გამოცემა, რომელმაც ხუჩა 2022 წლის 100 საუკეთესო მოთამაშეს შორის შეიყვანა და მე-40 პოზიცია მიაკუთვნა და შეიძლება ზოგს უკანა პოზიციად მოეჩვენოს მე-40-ე, მაგრამ აღსანიშნავია, რომ საკუთარ კუმირს, ხუჩა თავის კუმირს, კრიშტიანო რონალდოსაც კი ასწრებს, რომელიც 51-ე. სერიოზული პროგრესია, 51-ე ადგილზეა კრიშტიანო და ისეთ სპორტის ვარსკვლავებს, ფეხბურთის ვარსკვლავებს, როგორებიც იოზუა კიმიხი, დავიდ ალაბა, რიშარლისონი არიან, საგრძნობი უპირატესობით აღემატება და შესაბამისად შეგვიძლია საპატიო ადგილად მივიჩნიოთ ხუჩას მე-40 ადგილი. Ირაკლი, ჩვენ BMG ვართ, საქმიან საღამო ვართ და ნუ ცხადია რიცხვები განსაკუთრებით გიყვარს, მით უფრო რომ შენ შეგვაჩვია ყოველთვის აი ეს სტატისტიკას და რიცხვებს გვიზიარებ, ასე რომ არ შემიძლია არ კითხო, რამდენს გამოიმუშავებს კვარა დღეს და ხომ არი გეგმება რომ მას პირობთეთ ხელფასი გაეზარდოს? კარგი, ამ თემას რო ხებით, აქაც დიდი ამბებია. კვარაცხელია ივლისში გადავიდა ნეაპოლში სულ რაღაც 10 მილიონ ევროთ და უკვე დაამტკიცა რომ ამ თანხას აღემატება და გადააჭარბა, გადაფარა ყველანაირად, თუმცა როგორც მამუკა ჯუღელმა განაცხადა,
Guara Arabirebs Neapolis datovebas, radgan misi Guliam Kalakse kutnis da Italiashi sva klubshi ari tamashebs garda Napolisa da dges daadastura rom Reali interesteba misi shedzenit Madridis Real romelis Guara Tshelias baushobis siqvarulia sheizeri tko ar vitsi jer ar vitsi khuchas tavshi ra xteba da khelpas rat shekheba amjamad 1.200.000 misianes gaureba magram tavisi tamashit აღემატება, რა თქმა უნდა, ამ თანხას მისი თამაში და დიდი ალბათობით 2028 წლამდე გაუგრძელებენ კვარაცხელიას კონტრაქტს და შესაბამისად ხელფასსაც გაუორმაგებენ 2.5 მილიონი უნდა გახდეს დიდი ალბათობით მის ხელფასი. ამასთან ერთ სასიამოვნო სიახლე არის კვარაცხელიას თავს შვედურ გადაცემაში ვის უნდა გახდეს მილიონერი, აი საქართველოსში რო ქონდა ვის უნდა 20000 Facebook-ზე ამომიგდო ფოტოშოპზე. Tumca sa prizot anha mișnul la gans hoteba, sam cuha, cuha, sam cuha, rod, od sieta si tua, kik milionia. Eset șek it hoda usuat ampan, tavis stumars, romeli, kwekni da naris, pehpurteli, hucha, kwarac helia da, it soda, am șved ma stumar ma da, upasuha sa kartoloda, am pasuhit, sama sormus da tieta si eurotski moigoda. Mero pikrobdi, anu, nu tu ase moicua, kwarac heliam, soplio, rom șvedetam, deski, chahti, am isma sahal, matko, mere gamah sendarom, oriata sotsta ertitelis novemberši, patu mi sahlat gaxin stadion, zic, kwarac heliam, origoli gauta, na șvedetis nagrazda, are din da, sodet, sidi albatovi, șvedes, kwarac heliam, da, da, sa sros mi da, avnișnorom, kwarac heliam, da, napoli suapeh purtelebma, turkeci, mic izurastan da kavširebit, turki halhis da sahmare blad. Și agroes, autografiani mai surebi, da turcul portal, Socrates Zahadas Gadasces, sadat iqideba mati mai surebi, da tavat kvarac helias mai suri. Amjamad 35.000 lira da shepasebuli, rats 1850 dolari au kheshad rom tkvat da 4 dghis manzilze gagzeldeba es aukcioni da is adamiani vinca mai sur sheizens ara marto imisa rom iigebs zalyan karg da samakhsorobel suvenirs sasiketo khmedebats ikneba turki khalkhis mimart. Mădloba Irakli, mădloba Huichas, rom, Ketil Sakme, Psaketul, Stokholm, Kvede, Besece, Vladac, Armatebi, Usurot, Aramatomas, Aramet, Zogadat, Kartul, Pehburs, da, Kartul, Sporic. Ahlakei, Droa Sakme, Anisagamos, Im segment, Zegadavide, Tromosat, Čueni, Magurepeli, Kansa, Kutrebi, Teode, Bahome. Schadia, Gulisom, Tris, Ricus. Trevandeli, Tris. Anu, Tchutveti, Teberulis, Tris, Ricus, Ea, Oras, Odstašvidi, Larida, Ormuzdati, Tetri. Anu, ianuarie, Sašvalo, Mamfareblis, Arsebo, Minimum. Anu, Sulim, Onace, Miromosa, Statistici, Zeronul, Samsahuri, Ovoltiul, Atakurnem, Sinatvesta, Šedarebit, Sami, Larita, Gazrbeli. Džamši, Gasulic, Ianuarie, Šedarebit, Anu, Sulim, Mačunebeli, Odstati, Larita, Odstati, Tetri, Gazrbeli. Zogada, Arsebo, Minimum, Istrada, Inflacija, Magal, Donestan, Adaka, Širebuli, Raci, Vazemi, Utitev, Stromkova, Našic, Horeba, Zuirdeba. Raci, Martelija, Tugavi, Tualis, Stromkova, Urieta, Sodza, Samicis. Ianuarie, celuri inflații zdonem, schramteli, otrimiatele, procente și atire. Rakira a agnișnului statistica, ovoltiurat, cu acum deba, meta ca interesat rugor italian, sarsebo minimum. Sakartul și sarsebo minimum, atât schras, otrimuza, ciudmetic, lidan italian. Soredam cels, parlamentul amico, canonii, romelic, trisat, smokvinus. Canonii smihebi, sarsebo minimum, iz armodgen socialul, orientir, romelic, camuigene, vahel pasebis, pensie, stipendie, șem, ceo, bebi, sada, schwa socialul, gasat, semlebis, minimaluri, odenobit, kansas, gustus. Și să vă amintesc, mis odenobit, Bascoaganașii ministrului politicului de socialuri datul tuaus. Sarsebo minimumi specialuri sa sursatok alatiz meșuobit, camoiangari șeba romelis, geandatsuis ministris bzanebit, cerchi de voriata samic, lis ruama iscani sa zuba. Tunca sarsebo minimumi holodam holod sursatis hirepulebis camon hatueli, ma ce nebele da mași arședis arți comunaluri dare pe viarți, transporti sa darți, mravali spaharci hirepuleba romolta gageba oela adamian suțeps. Sakmiani Saramoki, amit Dastrule Bulian, hval Sakanum de Blorganoși, Comitete Bishtome, Bidagic Miliararis, Sakstatiki, Kasulitris, Metschobeleu, Biseda, Samaci, Vreme, Urneu, Bibis, Gamukle, Bishede, Gebs, Gamuapertes, Racheheba, Amint, Paralelurat, hval Dasavle Sakartoloși, Kulav Tetri, Amint, Diamosalodneli, Anotova, Gagrzeldeba, Maximalului temperatura plus 8 gradusi da fixirdeba potși, აღმოსავლეთ საქართველოში საქართველოში ზოგან თოვლია მოსალოდნელი, ზოგან კი მოღრუბული ამინდი. Მაქსიმალური ტემპერატურა პლუს 5 გრადუსი ლაგოდეხშია მოსალოდნელი. Წინ წერტილი გელით, რომელიც საქმიანი საღამოს დასრულებისთანავე დაიწყება. თელარა გელანტია ეროვნული ბანკის ყოფილ ვიცე-პრეზიდენტს მერაბ კაკულიას უმასპინძლებს.
თვალ დღე ტრადიციულად საქმიანი დილით დაიწყება, რომელსაც გიორგი ისაკაძე, ანა ლაბიაშვილი და თათია ჩაფიჩაძე გაუძღვებიან. საქმიანი დილის დასრულების შემდეგ კი ეთერს ქალების ნარატივი გააგრძელებს. ჩვენ გემშვიდობებით და 15 თებერვლის ყველაზე მნიშვნელოვან ბიზნეს სიახლეებს გიტოვებთ. ამ შემთხვევაში